ჩვენ ვბრუნდებით ეთერში მეორე თემით, უკვე ახალი თემით. რამოდენიმე დღის წინ ალექსიძის ქუჩის ცხოვრებლები დაგვიკავშირდნენ, რომლებიც იქ მიმდინარე მშენებლობას აპროტესტებდნენ. ამ თემაზე ჩვენი რეპორტიორი გიორგი ჩაგილიშვილი მუშაობდა და მოусმინოთ მას, მან რეპორტაჟიც მოამზადა ამ ქუჩიდან. მადლობა გიორგი. დავიწყებ ამბის მოყოლას. მოკლედ ეს უბანი მდებარეობს სპორტის სასახლიდან დაახლოებით 100 მეტრში. აქ ადრე განლაგებული საბჭოური დროის ბარაკები, თუმცა რამოდენიმე წელია, რაც აქ უკვე მაღალსართულიანი შენობების მშენებლობა დაიწყეს და დღეს ამ უბანს ზოგჯერ ბეტონის ჯუნგლებსაც უწოდებენ. ეხლა შეგვიძლია რომ ჩავრთოთ უკვე პირველი ვიდეო და ნახოთ დაახლოებით აი აქ რა ხდება. აი ეს არის ის უბანი, ალექსიძის პირველი ნომერი. აქ დღეს ცხოვრობს 350-მდე ოჯახი. პრობლემა 2015 წლის დასაწყისში გაჩნდა, როცა ამ უბნის მოპირდაპირე მხარეს დაიწყო ორი ახალი მშენებლობა და ფაქტობრივად გადაიკეტა ის ერთადერთი სამანქანო გზა, რომელიც უბნიდან გადიოდა. მართლა ბეტონის ჯუნგლებივით გამოიყურება ახლა კადრი. ამბილად. ხო, ეხლა ჩვენ შეგვიძლია რომ მოусმინოთ ბატონი ირაკლი ძიგუას ინტერვიუს, ის არის ადგილობრივი გამგეობის თავმჯდომარე. მან ამხანაგობის, ამხანაგობის მოკლედ მოგვითხრო იმ პრობლემაზე, რომელიც ადგილზე. ეს შენებლები 3ჯერ და 4ჯერ აჭარბებენ იმ გაბარიტებს, რაც მათ მიწასთან მიმართებაში უნდა კონდეთ. ანუ რეალურად თუ უნდა იყოს თქვა სიტყვაზე 20-სართულიანი, უნდა იყოს 3ჯერ ნაკლები და აი ესეთი დიდი დარღვევებია. ეს რა პრობლემას ქმნის? აკადემ ქალაქი ცნობილია, ზედმეტ სახელიც აქვს ეს ბეტონის ჯუნგლები. კიდე უფრო ამდენი ბეტონის ნაგებობა და მიწის არარსებობა, სკვერების არარსებობა, გამწვანების არარსებობა კიდე უფრო დაამძიმებს ჩვენს და თვითონ იმ ხალხის მდგომარეობას, ვინც აქ შესახლდება. ამ მონაცემებით, დღეისთვის არსებული მონაცემებით, ჰაერის დაბინძურება ამ უბანში არის ყველაზე მაღალი. ყველაზე ცუდი ხარისხის ჰაერი არის ამ უბანში. აღარ ვამბობ იმას, რომ გზები მუდმივი საცობებია. თქვენ უნდა ნახოთ აქ პიკის საათებში ჩვენს გზაზეც და ირგვლივ აკადემ ქალაქშიც მანქანას გვერდს ვერ აურის. მანქანები ქუჩაში გასაჩერებელი ადგილი აღარ არის და სამოძრაოთქო საერთოდ უკვე გაუვალობა. ეხლა ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ უკვე მესამე ვიდეოზე, სადაც რომელიც ერთ-ერთმა ადგილობრივმა მოგვაწოდა. ეს არის რამდენიმე ფოტოსგან შემდგარი სლაიდი. დიახ, აი ეს არის ის ორი ახალი შენობა და მარცხენა მხარეს ხედავთ ბარაკებს, რომლების ადგილზეც იგეგმებოდა მესამე შენობის დაწყება. კი, აი ეს არის ის გზა. და ხედავთ, რომ ისედაც მძიმე მდგომარეობაა. ფაქტიურად არ არის დარჩენილი ადგილი, რომ აქ გადმოსულმა მოსახლეობამ მანქანა გააჩეროს ან ბავშვი გააseirnos და თუ მესამე შენობაც აშენდება, ალბათ ეს კიდე უფრო დიდ პრობლემებს შექმნის. აი ხა ჩვენ უკვე შეგვიძლია რომ სტუდიაში სტუმრებთან გადმოვინაცვლოთ. ბატონი ირაკლი ამხანაგობის თავმჯდომარე ზიგუა დღეს ყავს სტუმრად და ასევე ადვოკატი რევან ხირჩილაშვილი იქნება სტუმრად, მაგრამ მანამდე ჩვენ ვიცით რომ იქ შეკრებილი არის მოსახლეობა და ჩვენ შეგვიძლია ისინი ჩავრთოთ პირდაპირ ეთერში. გამარჯობა. გესმით ჩემი? აი ანახებენ აქ. აი მოგესალმებით. მოგესალმებით. ხო, ხო, აი მაგარი. ხო. აი ანახებენ ზევიდან გვერდიდან გადაღებულ კადრებს. მოგესალმებით, თუ შეგიძლიათ ორი სიტყვით რომ გვითხრათ, რა გაწუხებთ კიდევ თქვენ დამატებით. ჩვენ ნახეთ კადრები უკვე თუ რა ვითარება მან. მაგრამ გვაინტერესებს პირადად თქვენგან, თქვენ როგორ ხართ ამ ამბით შეწუხებული. როგორც კითხე შეხოლმე. კი, კი. რომ მოგმართო. კი, რა თქმა უნდა. არის ჩემი კითხვა?
შეგვიძლია რომ სტუდიაში გადმოვიდეთ ალბათ გიორგი და მოგვიანებით ჩავრთოთ. ჩემი კითხვა როგორც ჩანს ვერ გაიგეს, მაგრამ მე მგონი იგივე კითხვით ჩვენ შეგვიძლია ალბათ ბატონ ირაკლისთან უნდა გადავიდეთ. დღეს ჩვენ გვსურდა რომ აქ ასევე მერიის წარმომადგენლები ყოფილიყვნენ, თუმცა ეს არ მოხერხდა. მათ არ ჩათვალეს საჭიროთ რომ პასუხი გაეცათ ჩვენს ეთერში. ამიტომ ბატონი ირაკლით დავიწყოთ, აი გითხარით ამ პრობლემის შესახებ. რა კონფლიქტი დგას მერიასთან თუ აი ვისთან დგას ეს გადაუჭრა? დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, მადლობა რომ ამ პრობლემით დაინტერესდით, ვინაიდან ეს პრობლემა ჩვენთვის არის ჯანმრთელობისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, რადგან ეს корпуსები გარდა იმისა რაც უკვე ვთქვი სიუჟეტში, ეს корпуსები ისე შენდება რომ ჩვენს ეზოს აქცევს წრეში. ანუ რეალურად აქ მანქანების გამონაბოლქვი ექცევა ერთ კოლბაში, დიდ კოლბაში. ერთადერთი გასანიამებელი საშუალება ამ გამონაბოლქვის რჩება ჩვენი ბინები, ჩვენი ფანჯრები. ეს არანაირად გათვალისწინებს ექსპერტული დასკვნის საფუძველზე საუბრობ თუ უბრალოდ თქვენ თვითონ დებით ამას თქვენი დაკვირვებაა პირადად? ჩვენ უკვე რამდენიმე თვეა ამ საკითხზე, აი ესე პრობლემ აქციებსაც მართავთ, ხვდებით სხვადასხვა სპეციალისტებს, მშენებლებს, ინჟინერ ურბანისტებს და ასე შემდეგ. იქ არანაირი ვენტილაცია საერთოდ აღარ იქნება, რომ თუ ეს корпуსები იმ სახით აშენდება, როგორც ახლა მიმდინარეობს. ამ корпуსებს საერთოდ ეზო არ გააჩნიათ. რეალურად სხვას რო თავი დავანებოთ, ჩვენი ეზოს ხარჯზე რო აშენებენ იმ корпуსებს, ამას თავი დავანებოთ, ეს კიდევ სხვა საკითხია, ჩვენს კერძო საკუთრებაზე ფაქტიურად თვალი დაადეს. მაგრამ აქ უფრო უარესია, აქ არის ჯანმრთელობისთვის და უსაფრთხოების პრობლემები. დიახ. თვითონ მე რა მაინტერესებს, აი ეს მაღალ საკმაოდ მაღალსართულიანი корпуსები შენდება, როგორც ნახეთ შემოგარენში. ეს მაცხოვრებლები თვითონ ამ корпуსებში მანქანებით სად უნდა ანუ აქვს თვითონ ამ შენებლებს გათვალისწინებული თავიანთი корпуსის მაცხოვრებლებისთვის პარკინგი? სამწუხაროდ ალბათ უფრო მენტალიტეტი მოსახლეობის ისეთია, რომ რახან იქნება რთვა გაიცა ეს ყველაფერი, ამას მოსახლეობა აღარ ფიქრობს, გადადის იქ საცხოვრებლად და შემდეგ აწყდება ამ პრობლემებს. რეალურად არსებობს სამსახურები, რომლებიც ამისთვის მუშაობენ, ამისთვის არიან შექმნილი მერიაში და უნდა გასცემდნენ ადეკვატურ ნებართვებს, მაგრამ აქ არა თუ ადეკვატურ ნებართვაზე, ჩვენ შემთხვევაში ერთ корпуს სამჯერ მეტი ნორმასთან შედარებით სამჯერ მეტი ნებართვა აქვს და მეორეს აქვს 4ჯერ მეტი. კიდევ ვიმეორებ, ეს ყველაზე აქტუალურია ის, რომ მიწა საერთოდ არ გააჩნიათ. არ ვიცი, ჩვენ გვაქვს საშუალება ჩავრთოთ ის მოსახლეობა, თქვენი მეზობლები და ისევ დავბრუნდებით უკვე ახალი კითხვით. მოგესალმებით. საღამო მშვიდობისა. გამარჯობა. მე არ მოვყვები. ყვები, ეხლა პრობლემებზე ლაპარაკს, რადგანაც ირაკლიმ და ლევანმა კი ჩვენ აქ ვისაუბრებთ, კიდე უბრალოდ თქვენ აი მან შეკრებილი მოსახლეობის აზრი მოკლედ რო გადმოგცეთ და კონკრეტულად. დიახ, დიახ. მე გეტყვით განწყობას, რომ ჩვენ აქ რომ დავსახლდით 2003-2005 წლებში, აქ იყო უბანი, რომელსაც უნდა ქონოდა ეზო, ქუჩა, დასასვენებელი ადგილი და ასე შემდეგ. დღეს ჩვენ ცხოვრობთ მართლაც გაუსაძლის გარემოში. ამ მართლაც ბეტონის ჯუნგლებში. ჩვენ არ ვიცით მომავალში როგორ ვიცხოვრებთ და როგორ უნდა გავგზარდოთ აქ ბავშვები. მე მგონი ყოველას გასაქცევად გვექნება საქმე. ამის გულისთვის ჩვენ ყოველდღე ვიკრიბებით. მივდივართ სხვადასხვა ინსტანციაში, რომ დავაგებინოთ ჩვენი პრობლემა, ჩვენი უსუსური მდგომარეობა და რა ვიცი, აქედან რა იქნება გამოსავალი, მე არ ვიცი. ჩვენ ფეხს ვერ მოვიცვლით აქედან და არ მოგვიწოდება თქვენი პოზიცია. მოსასვლელი გზა ჩაგვიკეტონ. ჩვენი ეზო დაიპყრონ და ასე შემდეგ. სად იქნება შემდეგი აქციის ლოკაცია? გაქვთ უკვე მოფიქრებული თუ ისევ მაგ ადგილას გეგმავთ? თქვენ ახლა ახსენეთ რომ კიდევ ჩემი მეზობლები ვარ, ჩემი მეზობლების აზრია რომ ხვალ გამართოს ქალაქის მერის სახლის წინ აქცია. მანამდე იყო პროკურატურასთან. კიდევ იყო ერთი შეკრება მერიასთან. კარგი, მაგას უკვე ჩვენ თქვენს იურისტთან გავარკვევთ, პროკურატურასთან და მერიის აუდიტთან, როგორ წარიმართა თქვენი კორესპონდენცია. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ აუცილებლად გავაშუქებთ ამ ამბავს თუ როგორ დამთავრდება ეს. დიდი მადლობა, რომ ყურადღებას გვაქცევთ და ცდილობთ, რომ ჩვენი პრობლემები გამოვიტანოთ საჯაროდ. ნახვამდის. ალბათ ბატონ ლევან უნდა გადავიდეთ. ხო, ალბათ რომ მოვასწროთ პირველ ნახევარში, თუ შეგიძლიათ მოკლედ გითხრათ თქვენ მიმართეთ პროკურატურას და მერიის აუდიტს, თუ მიიღეთ პასუხები აღნიშნული უწევებიდან.
მოგესალმებით ქვენს მაყურებელს. ესე იგი, ჩვენ მივმართეთ პროკურატურას, დღეს მივმართეთ. დღეს უნდა განცხადება და პასუხი არ იქნება, აქვს ერთიანი ვადა პასუხის გასაცემად პროკურატურას. ამ კვირაში მივმართეთ კვირის დასაწყისში მერეში და აუდიტს. მე აგიხსნით, რაში მდგომარეობს პრობლემა აქ. როდესაც ხდება კომუნიკაცია მერიასთან, მათ თანამშრომლებთან, იქიდან მოდის ასეთი არგუმენტები, რომ ჩვენ არ გვაქვს კანონმდებლობა შესაბამისი. ფაქტიურად, მათი თქმით, უკანონობა არის გამეფებული, არ არის გენგეგმა დანაშენიანების ქალაქის და ამიტომ ვისაც უნდა და სადაც უნდა იქ ააშენებს. ასე არ არის. არსებობს სრულებასთან არ ქონია აქ შენში. რასაკვირველია და აგიხსნით, ზუსტად არსებობს საქართველოს კანონი სივრცითი მოწყობის და ქალაქ მშენებლობის საფუძვლების შესახებ. ამ კანონის 31 მუხლში პირდაპირ არის გაწერილი ძირითადი პარამეტრები, ზღრული მაჩვენებლების ცვლილება რა დროსაა შესაძლებელი. და აქ წერია, ამას უნდა მოითხოვდეს დასახლების სივრცით ტერიტორიული დაგეგმარების და არქიტექტურული, აგრეთვე ტერიტორიის განვითარებასთან დაკავშირებული განსაკუთრებული მიზეზები. გასაგები, ალბათ ეს უდევს თქვენ სასარჩელს საფუძვლად, ზუსტად ეს უდევს. ეს არის ჩვენი განცხადება. ამას კიდე აქვს სხვა პუნქტი, ცვლილება უნდა კომპენსირდებოდეს სხვა ღონისძიებებით და ამას არ უნდა უპირისპირდებოდეს სხვა საზოგადოებრივი ინტერესები. ესე იგი, ეს რომ განუმარტოთ. როგორ არის? შენებელმა, რომელსაც შეაქვს ნებართვა კოეფიციენტის გაზდაზე და იმუბანში არის კოეფიციენტი 3.5 მაქსიმუმ 4. განაშენიანების ინტენსივობის კოეფიციენტი. რაც უხეშად რომ აგეხსნათ არის ასე. თუ გაქვს 1000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და სურს ამაზე ააშენო რამე, 3500 მაქსიმუმ 4000 კვადრატული მეტრი უნდა იყოს ის შენებლობა. სიმაღლე ამის დამიხედვით რეგულირდება. და აქ არის, ესე იგი, 11.5-ზე, როდესაც არის ერთ-ერთ კორპუსზე კოეფიციენტზე საუბარი, ესე იგი ნიშნავს, რომ 1000 კვადრატული მეტრზე მას აქვს 11.500 კვადრატული მეტრის აშენების უფლება მიცემული. აქ გამორიცხული არ არის შესწავლილი კანონის მიერ, მე ერთ-ერთ განხილვას დავესწარი ბარაკების ადგილას, სადაც ითხოვდნენ 7.8 კოეფიციენტს. და არანაირი მსგავსი. გასაგებია, გაქვთ იმედი, რომ პროკურატურა ამაზე სწორ რეაგირებას გააკეთებს? იმედი მაქვს, კი, პროკურატურამ წესით უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ ეს მისი პირდაპირი მოვალეობაა. თუნდაც თქვენი ეთერითაც რომ საუბრობ ამ თემაზე, ეს უკვე არის იმის საფუძველი, რომ პროკურატურამ დაიწყოს მოკვლევა. მაგრამ ჩვენ ამით არ ვჩერდებით მერის. მე შემდეგი ეტაპები რა გეგმაში თქვათ, არ გამოვიდა ამ ეტაპზე კიდე რა გზა გაქვთ გასავლელი, თუ გაქვთ დაგეგმილი? დაგეგმილი არის ახლა ამ ეტაპზე ჯერჯერობით. მეკითხებ სამართლებრივ, თუ ჩვენ ნახეთ და მოვისმინეთ, რომ აქციები გაგზავნეს. აქციების ფონზე არის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ხალხის ერთობა არის. და ამ ხალხის შეჩერება არის ძალიან რთული. უბრალოდ პროკურატურამ ეს არ გამოიძიოს, მერიაში და აუდიტმა არ გამოიძიოს. ეს არის დაუშვებელი უკვე ამ შემთხვევაში. ჩვენ ადმინისტრაციული წესით მოვთხოვთ მერიაში და აუდიტს ამის მოკვლევის ჩატარებას. და რა შეიძლება იყოს გამოსავალი ამ შემთხვევაში, ვთქვათ? რა არის ადგილობრივების მოთხოვნა უკვე კონკრეტულად, რომ ვთქვათ, თუ შეიძლება ბატონო? რომ ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ. სხვაზე ძალიან მარტივია და ყველა მოგებული დარჩება ამ შემთხვევაში. ანუ უბრალოდ შენებლებს 4 მაგი მოგების ნაცვლად დარჩებათ ამ შემთხვევაში 2 მაგი ნორმალური მოგება. როგორც სხვა ყველა რიგით შენებელს აქ ეჭებია, რომ კონკრეტული მფარველები ყავს ამ შენებელს. ეს რა არის? ეს რა გეგმა? თუ ასეთი გამოსავალი ეს კომპანია შენებლებმა, ეს აპექს ჯგუფი, განი ჯგუფი, მათ უნდა შეიძინონ თავიანთი მაცხოვრებლებისთვის მიწა, მოპირდაპირე მხარეს ესეთი ჯერ კიდევ არსებობს ამ აკადემ ქალაქში. ეს მოსახლეობა დააკმაყოფილონ ფართებით და ეს ეზო თავიანთ მოსახლეობას შეუქმნან. ჩვენთვის არაფერს ვითხოვთ. რაც კანონით ევალებათ და ისედაც რაც კოდექსითა თუ სამშენებლო კოდექსით, ყველანაირად ამ ხრივ უკვე რაღაცნაირად შემსრულებელი მდგომარეობა. შეღავათი გექნებათ. რა თქმა უნდა, კომუნიკაცია კომპანიებთან. კომპანია საერთოდ ჩვენს მოსვენასაც არ ფიქრობს, მაგრამ ვინაიდან პასუხის გაცემაც კი არ შეუძლიათ რაიმე გონივრულის, ამიტომ საერთოდ ლაპარაკიც არ უნდათ. ეს თავიდან კი დაიწყო ეს საუბარი, მაგრამ ეს იყო ზოგადი ტიპის ხასიათი, მაგრამ რო გაიგეს რომ ჩვენ უკვე კონკრეტული კანონიერი მოთხოვნები გვაქვს,
გარდა კანონიერისა, ეს ყველანაირ მორალურ ჩარჩოებს ცდება მათი საქციელი. მას შემდეგ უკვე ჩვენ კონტაქტი აღარ ჰქონდა, რადგან მათ არ უნდა დათმონ დიდი მოგება შედარებით მცირე მოგების ნაცვლად. გასაგებია, იმედი მაქვს, რომ თქვენ მიაღწევთ წარმატებას ამ თქვენი ბრძოლის გზაზე. ჩვენ აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს, მოვიკითხავთ ამ ამბავს. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის.